დასხვათმების შესახებ ფოტოასხეობაში სპეცოპერაციის დროს დაღუპული ჩეჩენი და ქისტი ახალგაზრდების მშობლები სოფელ დუისში საპროტესტო აქციას მართავენ. აქცია ამ წუთებში იწყება მათი მოთხოვნა ხელახალ განმეორებით ექსპერტიზაში დამოუკიდებელი ექსპერტების ჩართვა. როგორც დაღუპულთა მშობლები აცხადებენ, რამდენიმე დღეა გამოძიება ხელოვნურად აჭიანურებს საქმეში დამოუკიდებელი ექსპერტების ჩართვას. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციისა და სახალხო დამცველის დახმარებით გარდაცვლილთა მშობლები მოლაპარაკებას საგამოძიებო ჯგუფთან აწარმოებენ, თუმცა უშედეგოდ. როგორც მშობლები უწყებიან, თუ მოლაპარაკებები არ შედგება, პროტესტის ნიშნად სოფელ დუისში გვამების დასაფლავებისა და ასევე დარჩენილ ოთხ გვამზე ექსგუმაციის საშუალებას არ მისცემენ. მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ისინი შიმშილობის დაწყებასაც გეგმავენ.